სახელითა მამისათა და ძისათა და სულისათა ჩვენთან არის მე. ღვთისწყალობით დედა ღვთისმშობელი ერთი კვირის განმავლობაში იყო ცაგერში და რა ვიცი თუ ვინმე მკვდარი არ იყო ისევად რომ ესე იგი ვერ შეძლო მოსვლა დანარჩენები მე მგონი ყველა მოვიდნენ მოსალოცად და თუ ვინმე არ მოვიდა ესე იგი იმას სხვა დიაგნოზი აქვს და აქედან გამომდინარე იმათთან დაკავშირებით ვერაფერს ვერ ვიტყვით სურვილის მიხედვით არა თქმა უნდა და უამრავი ადამიანი მოვიდა დედა ღვთისმშობლის დასახვედრად აქ და დღე და ღამე იყო წირვა და ლოცვა და მადლობა უფალს ყველაფრისათვის და შეგეწიოთ თქვენი ლოცვები ღვთისმშობლის მადლი შეგეწიოთ თქვენ რაც ღვთისმშობლის წინაშე გაწიეთ რაღაც ირეოდენი ღვაწლი შეგიწიროთ ღმერთმა და ძალა მოგცეთ რომ უფრო მეტი შემართებით და მეტი თავდადებით იყოს ღვთის წინაშე იმიტომ რომ ერთადერთი ჩვენი ფარველი და ერთადერთი ჩვენი გამოსავალი არის უფალი ჩვენი იესო ქრისტე და მისი დედა რომელიც ჩვენთვის მეუხი არის და დედა ღვთისმშობელი რომელიც ჩვენთვისაც დედაა და ამიტომ ჩვენ ვევედრებით მას მისი ძის წინაშე რათა აი ჩვენი ცხოვრება წარიმართოს ისე რომ ღვთისათვის სათნო იყოს რა თქმა უნდა არის ხოლმე პერიოდები ადამიანის ცხოვრებაში და არის ცხოვრებაში ზოგადად კაცობრიობის ისტორიაში კაცობრიობის ისტორია იგივე კაცობრიობის ცხოვრებაა ხო აი არის ხოლმე ვითარებები როდესაც უფალი მეტად არის ახლოს იმიტომ რომ განსაცდელებია და განსაცდელების დროს ადამიანები აღიქვავენ უფრო მეტ სიახლოვეს უფლისას რა თქმა უნდა ისინი ვისაც გული შერჩენია უფლის წინაშე ესე იგი არა გაქვავებული და არა დაჭაობებული არამედ უფლისადმი სიყვარულით ახსილი ასეთი ადამიანებისთვის ყოველი განსაცდელი არის იმის შესაძლებლობა რომ უფალთან დაახლოვდეს. იმიტომ ხანდახან განსაცდელები როცა არ არის ადამიანს ესეთი დალხენილი ცხოვრება გონია და უფალი ცოტა უკან წაიწევს ხოლმე ცხოვრებაში და ხშირად ისე ხდება ხოლმე რომ აი როცა ფუფუნებაში ცხოვრობს ადამიანი აღარ ახსოვს ღმერთი და გონია რომ ყველაფერი შეუძლია და ყველაფერი მის ხელში არის და როგორც კი იგრძნობს რომ მისი ფუფუნება არაფერი არ არის და რომ ერთ წამში შეიძლება ყველაფერი დაკარგოს და მით უმეტეს როცა ესეთი პანდემიებია როცა ესეთი არ ვიცი ხელოვნური არახელოვნური ესეთი ათასნაირი განსაცდელები არის ქვეყანაში არა მარტო საქართველოში, არამედ ზოგადად. ქვეყანაში როგორც ასეთი სამყაროში, რო ითქვია და ამ განსაცდელების დროს ადამიანი ან უფალს მიუახლოვდება უფრო მეტად. ან კიდევ იქ უკვე გადარჩევაა და ვინც ვერ უძლებს და ვისაც ეს განსაცდელები გონია რაღაც აი ღვთისაგან უარყოფით რაღაცა ან კიდევ ვინც ღმერთს საერთოდ ვერ ხედავს ამ ყველაფრის მიღმა აბრალებს ხან მთავრობას ხან ვინმეს ხან რა ვიცი ხან ადამიანებს ხან რაღაც რა ვიცი თავის თეორიებს თხზავს და იმ თეორიებში ვერ ჯდება ცხოვრება და მერე ამაზე დარდობს რომ აი ეს მისი თეორია არ გამართლდა და ან კიდევ ასე ცუდი ხალხი უშლია ხელს ამ თეორიის გამართლებას როგორც იყო ახლა კომუნიზმის ასე იგი შემომტანები ჩვენ გვიქადოდნენ აი ესე საამურ ცხოვრებას მაგრამ როცა არ გამოდიოდა ეს საამური ცხოვრება და როცა
აღმოჩნდა რომ ეს საამური ცხოვრება რაღაც უფრო ზღაპარია ვიდრე რეალობა, მერე დაიწყეს მტრების ძებნა, რომ აი ეს მტრები, რომლებიც ხელს უშლიან ამ საამური ცხოვრების დამკვიდრებას და ჯოჯოხეთი დაამკვიდრეს საამური ცხოვრების მაგივრად იმ მტრების დახოცვით დაიწყეს ესე იგი შენება ახალი ცხოვრებისა საბოლოო ჯამში ის ახალი ცხოვრება თავზე ჩამოენგრა. ეხლა ასე საამური ცხოვრება ლიბერალებმა მოუნდომეს ადამიანებს თანასწორობა და სიკეთე და სულ ყველაფერი, ანუ თავისუფლება და ამ დროს თავს ახვევენ 1000 უბედურებას, კაცობრიობას, ზოგადად 1000 ცოდვას, 1000 სისაძაგლეს და ამას თავისუფლებას ეძახიან და რო არ გამოდით ეს თავიანთი გეგმა, როგორც კომუნისტებს არ გამოსდიოდათ, ეხლა დაიწყეს უკვე ლიბერალიზმის მტრების ძებნა, ანუ მაშინ და ისევ გამოჩნდება ისა რომ ესე ხალხი რომლებიც არ ღებულობენ თქვათ ამათ ეგრეთ წოდებულ პრადვინუტი იდეებს და თუ არ მიიღებს ხალხი ამ ლიბერალურ რაღაც ცხოვრების წესს მაშინ ეს ხალხი უკვე ცხადდება ისევ მტრებად, იმიტომ რომ და ბნელებად და უაზროებად და ეს საქართველოს ბნელეთია და მთელი მსოფლიო გამწყინებულია ასე კარგად ცხოვრობენ და ისე კარგად შეხედავ ახლა რო არ ქონდეს საშუალება წასვლისა ნახვისა ნუ იფიქრებდი სადღაც გარეთ ამოთხეა ჩვენთან ჯოჯოხეთია სინამდვილეში იქ გახვალ ჩაოლებრივი ადამიანები ცხოვრობენ ზოგი ისეთია ზოგი ასეთია ნუ ყოველ შემთხვევაში ის რომ ჩვენთან თქვათ აი ეს მამათმავლობის სიბილწე სოდომური ცოდვა არ მკვიდრდება მე ვფიქრობ ჩვენი უპირატესობა და არა ისა რა ქვია ჩვენი სიბნელე ჩვენი პირიქით სინათლეში ყოფნა უფლის მხარეზე ყოფნა რომ ვერ მკვიდრდება ეს ცოდვა სოდომური ცოდვა ხო და ამიტომ არანაირ თავისუფლება ეს არ არის და მე უცებ აღმოჩნდა რომ თურმე თავარი ღირებულება რის გულისათვის ჩვენ უნდა ლიბერალური ცხოვრება ავაწყოთ ეს არის ზუსტად ის რომ ესე იგი ამათ გქონდეთ ყველანაირი უფლება რაც უნდა აკეთონ აი ასეთ სოდომური ცოდვით შეპყრობილმა ადამიანებმა როცა ადამიანი სხვა ვინც მასე არ ფიქრობს და ასე ცხოვრება არ უნდა არ თავის შვილებისთვის არ უნდა მაშინ უკვე ესენი ბნელები და რაღაც ისინი ფობები და რაღაცეები ცხადდებიან. ამ დროს სინამდვილეში თვითონ ამას ყველაფერს ძალადობით ამკვიდრებენ უკუღმარ ცხოვრების წესს და ადამიანი რომ უარყოფს, მე იმათ ეძახიან მოძალადეებს, ვინც ამის წინააღმდეგ გამოდის. ასე რომ მე ვიხსენიებ და ყოველთვის მოვიხსენიებ სოდომელთაგან დევნილებს, უსამართლოდ დევნილებს, რომლებიც უამრავია დღესდღეობით მთელ მსოფლიოში და ეს ადამიანები ფაქტიურად ვინც ნორმალური ცხოვრების წესით უნდა რომ იცხოვროს, აი ეს ადამიანი ფაქტიურად აღმოჩნდება აი ამ ზეწოლის ქვეშ და ამ ძალადობის ქვეშ ამ სოდომელთაგან და ვთხოვოთ დედა ღვთისმშობელს და ვთხოვოთ უფალს რომ დაგვიფაროს, დაგვიცვას და შეგვეწიოს, რათა ჩვენ შევძლოთ აი ამ მთავარი ღირებულებების დაცვა. ხოლო გატეხილ ჯოხზე დაყნობას არავის არ ურჩევდი და რაც არის გატეხილი ჯოხი მე არ ვიცი რამდენჯერმე ვთქვი, მაგრამ გავიმეორებ. ბიბლიაში არის ეს ამბავი მოყოლილი, ესე იგი ერთ-ერთი მეფე ისრაელისა შეწუხებული იყო აი ამალეკელებისგან რამდენადაც მახსოვს. ხო, ანუ ნუ ერთ-ერთი ისეთი ტომისგან, რომელიც ესე მეომარი ტომი იყო და ავიწრებდა ებრაელებს და უჭირდა გამკლავებად მრავალრიცხოვანი იყო ეს ტომები და ესე იგი უქადოდნენ რან ისეთ ძიმე ესე იგი ჯერ განადგურებას ქვეყნისას და ეს ყველაფრის გაპარტახებას და მეფე მოიფიქრა რომ ეგვიპტისთვის ეთხოვა მხარდაჭერა
ამათ წინააღმდეგ. და უფალი გამოეცხადა და უთხრა მე აქ არა ვარო და რატო დაეყრდენიო გატეხილ ჯოხსო. ანუ როგორ რაღაცა იცი რომ გგონია რომ შენ მყარად დაეყნობი რომელიმე ქვეყანას ან რომელიმე ძალას უცებ აღმოჩნდება რომ სულ ერთია ის რომელიც ეს გატეხილი ჯოხი ნებისმიერ ამ ქვეყნიურ ესე იგი მხარდამჭერს ეხება. შენ რო იმას დაეყნობი ის გატყდება და შენ ჩაგიყოლიებს და გატეხილ ჯოხზე დაყნობა არის ყველაზე საშიში. ამიტომ უნდა დაეყნო უფალს და უფალს რო დაეყნობი ყველაფერი მისი მადლითა და ძალით გვარდება. ხო და ეს არ არის ლიტონის სიტყვები და ეს არ არის იმაზე გათვლილი რომლებიც ღმერთს აგინებენ და გმობენ. მაგენი დარწმუნდები აქვთ ის არსებობაში, როდესაც მოუწევთ ის წინაშე პასუხის გება. მე ვლაპარაკობ მორწმუნე ადამიანებზე, რომლებიც არიან საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა და ჩვენ უნდა ისე გავაკეთოთ, რომ ყველა ის ადამიანი, ვინც ჩვენ მართავს, ესე იგი პირველ რიგში უფლის წინაშე იყოს მართალი, ანუ იმის წინაშე დადგეს და თხოვნა თუ რამე გვინდა უფალს თხოვოთ და დავეყნოთ უფალს და ეს მოკავშირე ვინც იქნება, იქიდან იქნება თუ იქიდან, ეხლა მზე ჩრდილოეთიდან ამოდიოდა, ეხლა დასავლეთიდან ამოვამზე, მერე საიდანღაც სამხრეთიდან, აღმოსავლეთიდანაც ისეთი რაღაცაა, რომ მზე კი ამოდის აღმოსავლეთიდან, მაგრამ ჩვენთვის ესე იგი ცხოვრების გეზი, ასე იგი თუ უფალზე მივმართეთ აღმოსავლეთი ყველაზე მაღალი რომელიცაა და ჩვენ რომ ლოცულობთ აღმოსავლეთისკენ იმ მიმართულებით კი ბატონო, მაგრამ იქ ტომები რო არის აღმოსავლეთით იმაზე დაყნობაც არ ღირს. ანუ ეს ჩვენ უნდა ავირჩიოთ, რა გვირჩევნია რა. ჩვენ ქართველებს განსაცდელები და უფალთან ყოფნა თუ ესე იგი განსაცდელები მაინც, მაგრამ ვიღაცის ესე იგი ჭკუაზე ტრიალი და ფაქტიურად გატეხილ ჯოხზე ესე დაყრდობა. ეს არჩევანი იმდენად კაფიო ჩანს, რომ უფლის ხელი აი ეს ჩვენს ისტორიაში კაფიო ჩანს, რომ ჩვენ როცა უფალს მივყვებოდით, ჩვენ პრაქტიკულად ყველა განსაცდელს გავივლიდით ხოლმე ღირსეულად. ასე თუ ისე ცუდად თუ კარგად ძიმეთ თუ თქვა სიხარულით, მაგრამ ჩვენმა ერმა დღევანდლამდე მოაღწია მრავალი თქვა ბრძოლით, მრავალი განსაცდელით, მრავალი დამარცხებით, მაგრამ უფლის წინაშე ეს დამარცხებები მის გასაძლიერებლად იყო და სულ ვიყავით აი განადგურების ზღვარზე, სულ რაღაც აი დემოგრაფიულად და ეს გამრავლება მარტო ჩვენზე არ არის დამოკიდებული. უფალი თუ დაუშვებს, რომ ჩვენ გავძლიერდეთ და მრავალნი ვიყოთ, ესე ღვთის მერძეა დამოკიდებული და ღვთის ნებაზეა დამოკიდებული. ამიტომ ჩვენ უნდა მივენდოთ უფალს, უნდა მივენდოთ მის ნებას და მის ძალას. რა თქმა უნდა, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ, ოღონდ უნდა ვიმოქმედოთ. არა რაღაცა ლიბერალური კანონებით, რომლებიც ფაქტიურად ათეიზმის დამნერგველია და ცოდვის მონობის წესის დამნერგველია, არამედ საღვთო კანონებით ეს სულაც არ ნიშნავს იმას, რომ აი როგორც ახლა უნდათ ხოლმე შეადარონ, ასე იგი ქრისტიანული კანონი უნდათ რომ შეადარონ, თქვა თალიბანის კანონებს, ან კიდე ვიღაცებს რა და როცა შენ ამას ადარებ შარიათი და რაღაც შარიათი პირდაპირ მოითხოვს ზნეობრივი საკითხების სისხლის სამართლის დანაშაულად გამოცხადებას და პირდაპირ ესე იქ ძალიან ესეთი მძიმე სასჯელებია პირდაპირ ხორციელად დადებული ადამიანებზე თქვა რაღაცა მოიპარავ ხას მოკვეთავენ რაღაც ესეთი რაღაცეებია რა ხო და ქრისტიანულად ასე არა ქრისტიანული კანონები რომელიც უფლის წინაშე ზნეობრივი კანონები ჩვენ გვაქვს შესასრულებელი არავითარ შემთხვევაში არ მოიცავს იმას რომ ვინმე გაიძულებს იძულებით დაიცვა ეს კანონები შენ შინაგანად უნდა თვითონ გაითავისო და იმ გზაზე წაყვე უფალს, რომელიც გზითაც ის მიგიყვება და ის კანონები, რომელიც უფალს აქვს,
იმის მიხედვით, ესე იგი, წარმართა შენი ცხოვრება და არა ის, რომ შენი ძულებით რაღაცას ვინმე გაიძულებდეს, რომ ეს რაღაცები დაიცვა, მაგრამ ეს არ ნიშნავს მაგალითად, რომ შენ თუ არავინ არ გაიძულებს ქრისტიანული კანონებით ცხოვრებას, რომ ვინმე გაიძულებდეს ქრისტიანებს, რომ ვიცხოვროთ სხვისი, თქვა, ბოროტი კანონებით და რომელიც უზნეობას ჩვენთან ერგავდეს და ჩვენ ხმა არ ამოვიღოთ. გესმით? აი ეს განსხვავება ისინი რო ამბობენ შარიათი და არაფერი შარიათი, უბრალოდ ჩვენ ქრისტიანები ვართ და ნუ გვაიძულებთ ჩვენი ქრისტიანული ცხოვრების წესი შევცვალოთ, ეს თქვენი მოვალეობა არა, არც საქმე არ არის ის, რაც კეთილი საქმე შეიძლება იყოს. ეს არის ბოროტება და ბოროტების წინააღმდეგ ხალხი აღდგება, რა თქმა უნდა და თავისთავად ქრისტიანობა ბოროტების წინააღმდეგ ბრძოლაა ყოველთვის. ხო, ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ დავეტაკოთ ცოდვილ ადამიანებს და დავიწყოთ მათ წინააღმდეგ რაღაცეების განხორციელება. ეს ქრისტიანობა ნიშნავს, რომ ბოროტი ცხოვრების წესი არ დავნერგოთ. არ დაუშვათ ვიღაცებმა, რომ ჩვენ ისეთი კანონები დაგვიკანონონ, აი ამ უმრავლესობას, რაღაცა უმცირესობამ დაგვიკანონოს ისეთი კანონები, რომლის მიხედვითაც ჩვენი ქრისტიანობა უკვე შეუძლებელი იქნება. ამიტომ ჩვენ ვართ ახლა დღესაც და ხვალას და ზეგარს და ყოველთვის ვიყავით აი ამ ძალმომრეობის მოწინააღმდეგენ და ამიტომ ამ ძალმომრეობას დღესაც ვებრძვით და არავითარ შემთხვევაში აი ესე ცოდვის პროპაგანდისტების ესე მიერ დაწესებულ კანონებს ჩვენ არ მივიღებთ როგორც ჩვენ ცხოვრების წესს. და ეს სულაც არ ნიშნავს, რომ ჩვენ ცოდვილებს ვებრძვით. ჩვენ ვებრძვით თვითონ ცოდვას და ცოდვას პირველ რიგში ჩვენ თავში და იმ ცოდვის დამნერგელ კანონებს, რომლებითაც ჩვენი ესე იგი წაყვანა სურთ ეს ბირწი გზით და ამას ვეწინააღმდეგებით და ამაში ჩვენ გვიდგას დედაღთიშობელი ფარველობს და ძალას გვაძლევს ამაში ჩვენ უფალი იესო ქრისტე მიგვიძღვის წინ მისი ჯვარი და მისი ესე იგი ძლევამოსილი ძალა და ჭეშმარიტების სული დგას ჩვენს გვერდით, როდესაც ჩვენ ამას ვიცავთ ყველაფერს სიტყვით, იმიტომ რომ თავარი ძალა ქრისტიანის არის სიტყვა. თვითონ იესო ქრისტე არის სიტყვა ღვთისა, თვითონ არის ღმერთი, ესე სიტყვა ღმერთი და როდესაც ჩვენ სიტყვით ვიბრძვით ჭეშმარიტებით, რომელიც სული წმინდის პარლით გვეძლევა, ჩვენ ამით ვიცავთ იმას, რაც არის ყველაზე მთავარი ადამიანისთვის და აი ამიტომ ჩვენ დღეს ვიკრიბებით ასე ერთად ლოცულობთ, ერთად მარხულობთ, ერთად ვამბობთ ლოცვას, მერე სახლებში ვიდივართ, სახლებში ვლოცულობთ და უფლის წინაშე ვცდილობთ, რომ მართლები ვიყოთ. ხო და როცა რაღაცა გვეშლება, აი დამსჯელი უფალი არ არის. უფალი გვაძლევს საშუალებას, რომ გამოვსწორდეთ და გვაძლევს საშუალებას, რომ სინანულით დავიბრუნოთ ჩვენი ადგილი უფლის წინაშე და შეგვეძლოს უფალთან ესე იგი სიმართლით ცხოვრება. რაც უფრო მძიმედ რომ დრო დადგება, მით უფრო მეტად უნდა მოვინდომოთ უფალთან ერთად ყოფნა. და ეს არის და მე ვფიქრობ საქართველოს მისიაც ეს არის, რომ იყოს ერთგული ღვთისა თავისი ისტორიული წარსული. ასე იყო და მომავალიც როგორც ჩანს უფლის წინაშე დგომა არის ჩვენ და ღვთისმშობლის წილხდომილობად ამას ნიშნავს, რომ ჩვენ ვიყოთ ერთგული უფლისა და დედა ღვთისმშობელი დაგვიფარავს და დაგვიცავს ამ გზაზე. და რომ შეუძლებელია შენი ძალებით აი ამ ბოროტების მანქანებას, რომელიც წამოესია ჩვენ ქვეყანას, შენი ძალებით გაუძლო, აი აქ არის დედა ღვთისმშობლის მადლი და ძალა და უფალი იესო ქრისტე ამას ყველაფერს ხედავს და გვაძლიერებს და თავის სიტყვას გვაძლევს და ჭეშმარიტების სულით გვამაგრებს. ღმერთმა დააგვლოცოთ, ღმერთმა გაგაძლიეროთ. დღეს ეს ხატი 2.5 ასე გაემზადება წასაბრძანებლად ლენტეხში. ამ დროისთვის მოვიდეთ, შევიკრიბოთ კიდევ ერთხელ, გავაცილოთ ლენტეხში ეს ხატი და იქ უკვე ლენტეხში დაქვდებიან 3 საათზე და უკვე იქ ჩავატარებთ კიდევ პარაკლის და უკვე ერთი კვირა იქნება ლენტეხში და შემდეგ უკვე სხვა ეპარქიებში გადაბრძანდება. ასე რომ
ყველასთვის დიდი მადლი იყო და მეც მადლობას გიხდით ყველას, ვინც მიიღო მონაწილეობა ამ დღესასწაულში, ამ ერთკვირიან დღესასწაულში და კიდევ გართ ამის საშუალება ერთი კვირა სულ ახლოს იქნება ეს ხატი აქვე ლენტეხში და ჩვენ ეპარქიაში და ასე რომ ვისაც როდის ეკრება საშუალება და ასე იგი სურვილი მივა და ემთხვევა კიდევ ერთხელ ამ ხატს და მის წინაშე ხონი წარდგება. იქაც ასე იქნება ღამის თევებით და ჩვეულებრივ დღის განმავლობაში ეს ხატი ასე იქნება პატივდებული ხალხისგან, მე ვიცი სვანების შემართება არანაკლებია ლეჩხუმელებისა და ასე რომ რაღაც ამბავში იქაც ერთი ამბავი გვექნება, მადლობა უფალს, დედაღვთისმშობელი ხედავს თქვენს ასე ანთებულ გულებს და უხარია თვითონაც და ჩვენც გვიხარია, იმიტომ რომ ერთად რო ვართ უფლის წინაშე და დედაღვთისმშობელი რო არის ჩვენთან. ეს არის ყველაზე დიდი ლოცვა, რო იცოდე. ერთად რო ვარ და გვიხარია. ამაზე დიდი ლოცვა არ არსებობს. ეს არის ყველაზე დიდი ლოცვა, ერთად ყოფნა და სიხარული, როცა დედაღვთისმშობელი არის, უფალი არის და ჩვენ ერთად ვართ მთელი ეკლესია შეკრებილი და გვიხარია ერთად. ამაზე დიდი ლოცვა არ არსებობს. ლოცვა სიტყვებით თქმული და ასე შემდეგ. ის ყველაფერი არის, მაინც რაღაცას ცდილობ ისე თქვა, აი ეს განწყობა სიხარულისა ღვთის წინაშე, ეს არის ყველაზე დიდი ლოცვა, რომელსაც უფალი ხედავს და იწირავს. ესე რომ ვინც რა იღვაწა, ვინც ღამეები 10-ია, ვისაც გაუჭირდა, მაგრამ რაღაც დაძლია თავის აი უძლურებას ადამიანურს და უფლის წინაშე წარდგა, ყველას დაგლოცავთ და შეგიჭიროთ თქვენი ღვაწლი. მერთვა დაგლოცო და გაგაძლიერო. ჩვენთან არის მეთქი.